Georgian product renaissance, Tchilis Gadamamusha, Pilsat Armus Plop, Samegrelo, Scholo, Agri Trade, Tchilis Shemnahol Sats Armus Ahechi. Samegro, Dangasuls, Els Export, the Uria Tacit on a Tchilis Guligait, and Scholok Ahetidan, Exasit on a Gaut, a Hawit Tchili. Paya Salukazi, Amori Companies, Tanada Puznabel Guerteba, Sakmentila Settership, Paya Dilam Stopisa. But Lobaga, that's a machine of the Nevis. By a conic company, I sack modem swilly, dame, sahla, on ishne, uproot, guit harris, els, rogori, aris, coni mosawali, and that popular behart harris hit, darogoria, gegma, raro denobas guide at Magalta exports, that coin hearts through what exports the Namuki the bully company, must and is the Sunda initials. Kitchen orietas taught 20 later an actor at Dwarf Chartulit, Hillis business, Mashiro to set Tavar, set Samegreloshi, GPR, Hillis Gadamamusha, Belisats Armo, orietas Hrametz also go part of the Dalago Dershik, Ahechi. Many Trilisham Naholisats are more great ready, or we sat are most through what exports the Mushaops. It's Levandali Molodini, Mosavlian Obis, Rauden of Sakmo TDRs, Dahlo, with Otsi presented, Metimosavali, maybe it's also Cartoloshi, Tunsa, Uhuinalekis Gamo, Mosavlian Obis, Mosavlis Arabis Periochi. Საკმაოდ დაგვიზიანდა თხილი სიდამპლე და აგრეთვე ხარისხობრივი მაჩვენებლები ცოტა უფრო მაღალი აქვს ვიდრე წინა წლებთან შედარებით აქედან გამომდინარე რა მოლოდინებიც ჰქონდა თხილის ხარისთან დაკავშირებით ეს მოლოდინები ცოტათი წაგება დიდია შემოსავლიანობასთან დაკავშირებით აი ამ სიდამპლიდან გამომდინარე რას თქვენ აღნიშნეთ წაგებაზე არ არის საუბარი საუბარი არის უფრო ხარისხზე იმ მოთხოვნებზე რომელიც ევროპა და სხვა ქვეყნებს გააჩნია და აგრეთვე გადარჩევის სორტირების უფრო გრძელვადიან პერიოდზე. Რასაკვირველია თხილი მოთხოვნადი პროდუქტია, საქართველოდან ექსპორტირებული თხილის მიღება შეუძლია მთლიანად მსოფლიოს და ევროპასაც, თუმცა აქ ხარისხზე დგას პრობლემა და არის პრობლემა ექსპორტირების უფრო ვიდრე ვთქვათ მოგება ზარალზე საუბრის. Უშო თქვენი კომპანიები პირდაპირ ყედიან თხილს ევროპულ თქვათ კომპანიებზე, იმიტომ რომ საქართველო მაინც თურქეთს არის მიბმული გარკვეულწილად. ფასიც თურქეთში ფასის დადგენის შემდეგ გამოიკვეთება ხოლმე. იმიტომ რომ არც ისეთი მასშტაბი ჩვენთვის კი გაიზარდა მოსავალი, მაგრამ არც ისეთი მასშტაბის არის რომ ცალკე მოთამაშეთ ჩამოყალიბდეს და ჯერჯერობით ვერ ვიბრუნებთ ვერც იმ პოზიციას რომელიც იყო მაგალითად დაახლოებით 7-8 წლის წინ. თქვენი კომპანიის შემთხვევაში როგორ არის ეს კომუნიკაცია? Კირასაკურველია ქართული თხილი ვერ გასაზღვრავს თხილის მსოფლიო ფასს, რადგანაც მოგეხსენებათ თურქეთი არის ლიდერი მწარმოებელი ქვეყანა თხილის და დაახლოებით 60% თხილის მოხმარებას მსოფლიოში თურქეთი აკეთებს. ჩვენ ვართ ყოველთვის დამოკიდებული თურქულ ფასზე და აგრეთვე მსოფლიოში არსებულ მოსავალზე და მოთხოვნა მიწოდებაზე. ჩვენ შემთხვევაში სრულად ექსპორტი ხორციელდება როგორც ევროპის ქვეყნებში, აგრეთვე ჩრდილოეთ ამერიკის, სამხრეთ ამერიკის, აზიის ქვეყნებში. უშუალო კომუნიკაციით, ანუ ჩვენ ძალიან ხშირად ვეწრებით გამოფენებს, ყავს ჩვენი მუდმივი პარტნიორები, თუმცა ეს ბაზრები ყოველთვის განახლებადი არის. მუდმივად ვცდილობთ, რომ ისეთ ახალ ბაზრებზეც გავიდეთ, სადაც ქართული თხილი ათვისებული ჯერჯერობით არ არის და ყოველთვის ვცდილობთ, რომ პოპულარიზაცია გაუწიოთ ქართულ თხილს როგორც ხარისხია სხვადასხვა ბაზრებზე. ამ ეტაპისთვის ექვს კონტინენტზე ვყიდით ჩვენი კომპანიებიდან თხილს. ეს ბაზრები ყოველთვის ვცდილობთ რომ დივერსიფიცირებული იყოს და შეფერხებები ამ მომენტისთვის არ გაგვაჩნია ექსპორტის მიმართულებით. ეს არის პირდაპირ შემსყიდველი კომპანიები, ეს არის დისტრიბუტორები ადგილზე, ეს არის წარმოებელი კომპანიები, რომლებიც თქვათ იგივე შოკოლადს ან მარციპანს აწარმოებენ თხილიდან სხვადასხვა მიმართულებით. თქვენ ახსენეთ რომ ქართულ თხილს გაუწიოთ პოპულარიზება. არის ის რამე განსაკუთრებული ნიში რაც ქართულ თხილს შეიძლება ჰქონდეს ბაზარზე ხარისხობრივი ან ჯიშის მახასიათებლებიდან გამომდინარე? Რასაკვირველია, ანუ ქართული თხილი ყოველთვის რჩება იყო და რჩება დღესაც ალტერნატივად თურქული თხილის. ჩვენ სწორედ ვცდილობთ ყველა პარტნიორთან მაქსიმალურად ხარისხი წარმოვაჩინოთ ქართული თხილის, მისი გემოვნური თვისებები დავახასიათოთ, რომელიც ნამდვილად გამორჩეული არის. მუდმივი მიწოდება, სანდოობა, ეს არის უფრო მეტად ჩვენი კომპანიის პრივილეგიები, რომელსაც ჩვენ თავაზობთ ჩვენს
კლიენტებს და პარტნიორებს. ბაი, ამ ფასზე კითხავთ ჩვენ BMG-ზე გვეწერა ფაშის შესახებ. ასოციაცია ყავდა ჩაწერილი და უხარისხო თხილი სამლარად იყიდება ზოგ შემთხვევაში და ხარისხიანი მაგალითად 7 და 50 თეთრი ჟირს, ხო? ეს რომ ახსნათ კიდევ ერთხელ, როგორ მოუარეთ თქვენს ბაღებს და რამდენად მნიშვნელოვანია ფერმერი მიყვეს ამ ინსტრუქციას, ასე ვთქვათ, რაც არის დაწესებული, რომ მიიღოთ ხარისხიანი თხილი და შედეგად გქონდეთ კარგი მოსავალი. რა არის ფასი და როგორ უნდა მოუაროთ ამ ეტაპისთვის და ზოგადად თხილის მიღება საწარმოებში ხდება მისი საწყისი ტენის და გამოსავლიანობის მიხედვით, ანუ ხარისხობრივი მაჩვენებლების მიხედვით. დასავლეთ საქართველოში ამ ეტაპისთვის და სამეგრელოში 4 ლარიდან იწყება საშუალოდ გაუტეხავი თხილის ფასი და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს ფასი ყოველთვის არის დამოკიდებული მიღების დროს ტენ საშუალო ტენსა და გამოსავლიანობაზე. რაც შეეხება კახეთში, ამ ეტაპზე ჩვენ კახეთში თხილის შეწყვეტას ხორციელებს 7 ლარიდან და უფრო მეტიც გამოსავლიანობის მიხედვით. იქედან გამომდინარე, რომ კახური თხილის ხარისხობრივი მაჩვენებლები და გამოსავლიანობა ბევრად უფრო მეტია წელს, ვიდრე ვთქვათ მეგრული თხილის. და შეჯამება რომ გავაკეთეთ უკვე უშუალოდ კომპანიის შესახებ, რა გეგმა გაქვთ წელს, როგორც საექსპორტო, ნუ პრინციპში საექსპორტო ბაზრებზე, რა რაოდენობის გატანას გეგმავთ და შემოსავალსაც თუ გეტყვით, რას რა ვარაუდობთ, ძალიან კარგი იქნება დაახლოებით. მოლოდინები ხარისთან დაკავშირებით ცოტა გაგვიცრუდა, თუმცა ჩვენ ფარხმელს არ ვკარგავთ. მქონდა ესეთი შემთხვევები იგივე 2016 წელს, როდესაც ძალიან მაგრად იყო დაზიანებული თხილი ფაროსანას ნაკბენით. მაშინაც მიუხედავად რთული პერიოდის ამ საწარმომ კარგად იმუშავა. წელს ჩვენ კიდევ უფრო გავფართოვდით დასავლეთ საქართველოში, საწარმო კიდევ უფრო გავაფართოვეთ და რასაკვირველია, მოლოდინი და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ 2000 ტონას საუცლებად ავცდეთ და უფრო მეტი თხილი გავიტანოთ ექსპორტზე, კიდევ უფრო დივერსიფიკაცია გავუკეთოთ ჩვენს გასაღებულ ბაზრებს და ვნახოთ როგორ წავა სეზონი. ჯერ ახლახანს დავიწყეთ. კონტრაქტები არის მომზადებული. წინასწარ კონტრაქტები არის, რა თქმა უნდა. ჩვენ აგვისტოს თვიდან დავიწყეთ. უფრო მეტად ჩვენი გაყიდვების დაახლოებით 60-65% მთლიანად ევროპის ბაზრებია, თუმცა აგრეთვე როგორც აღნიშნე, უკვე დავიწყეთ გაყიდვები სამხრეთ ამერიკაში, იგივე კახეთიდან უკვე დავიწყეთ ექსპორტირება აზიის ქვეყნებში. ეს არეალი კიდევ უფრო გაგვიფართოვდება და მე მჯერა რომ მიუხედავად წლევანდელი წლის ხარისხობრივი სირთულეებისა, ქართული თხილი თავის ნიშას აუცილებლად დაიკავებს წელ სოფლიო ბაზარზე. დიდი მადლობა ბაია, წარმატებას უსურვებ კომპანიას. GPR-ის და აგრითელიძის თანადამფუძნებელი ბაია სალუქვაძე გვერდებოდა საქმიან დილას ეთერში.